ვირუსის გადამტანი კოღო საქართველოში დაფიქსირებულია, თუმცა დაავადების გავრცელების რისკი არის ძალიან დაბალი. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში განაცხადეს. პატა იმნაზის თქმით, საქართველოში ვირუსის გადამტანი კოღო ბოლო 60 წლის განმავლობაში პირველად 2 წლის წინ მეორედ კი შაშან დააფიქსირეს. რაც ეხება პრევენციულ ღონისძიებებს, პატა იმნაზე აცხადებს, რომ პრევენციის მიზნით ბრაზილიაში მოგზაურობისგან უნდა შევიკავოთ თავი. საქართველოში ზიკას მეაფრთხე დაფიქსირდებოდა ჯერ, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს ისეთი, ასე ვთქვათ, აქტიური მიმოსვლა ბრაზილიაში და სამხრეთ ამერიკის სხვა ქვეყნებში. 2 წლის წინ დაფიქსირდა პირველად, ვთქვათ, შავი ზღვის სანაპიროზე, ისე ძალიან ცოტა რაოდენობით და ამიტომაც შაშან ვთქვათ, ჩატარდა საკმაოდ ფართომასშტაბიანი სადეზინფექციო სამუშაოები საკურორტო ზონებში, საერთოდ კოღოების, რა მარტო ამ კოღოსი არა, ეს კოღო არის საქართველოში, ხომ ძალიან ცოტაა.